ახლა უნდა ვისაუბროთ თემაზე, რომელზეც მე ვფიქრობ მსგავსი კამათი არ ხდება. უნდა მივიღოთ განათლება და ზოგადად შეიძლება ეს კითხვაც დავუსვათ ჩვენ სტუმრებს. მაღალ კლასებში იქნებ დღევანდელი ცხოვრების გადმოსახედიდან უკვე უპირიანია, რომ ეს საგანიც ისწავლონ მოზარდება. საუბარია ფინანსებზე, ფინანსურ განათლებაზე. ფინანსურ განათლებაზე, რომელიც მე პირადად მაკლია და ვიცი, რომ ფინანსურ ფინანსების მართვაზე. მართვაზე, მაკინაციებზე, თავის დაცვაზე და თავის დაცვაზე. მოკლედ, თემა ძალიან აქტუალურია და ძალიან ვრცელია. წარმოგიდგენთ სტუმრებს საზოგადოება და ბანკების ხელმძღვანელი გიორგი კეპულაძე, სალამიდე გვიხარია ისე. რო ხარ და საზოგადოება და ბანკების ეკონომიკური ანალიტიკოსი გივი ადეიშვილი. დიდი მადლობა, რომ ამ თემაზე სასაუბროთ მოხვედით. თემა ვრცელია, მაგრამ ვერ გაექცევით შეკითხვას. რა გვეშველება ლარის თვალსაზრისით? ინფლაცია, ეს არის ყველაზე ცხელი თემა, ეს აბრები, რომელიც ყოველ დღე სულ უფრო და უფრო შემაშფოთებელ ციფრებს წერენ დოლართან, ევროსთან და სხვა ვალუტასთან მიმართებით. რა ვიცი, და პერსპექტივაშიც არ ხედავთ კარგად ამ ზრდას, ასე ვთქვათ. მოგესალმებით, მიხარია, რომ ისე თქვენთან ერთად ვარ და საუბრობთ ფინანსური განათლების თემებზე. რადგან აქტუალური თემაა და რაღაც კი ბატონო ლარის კურსით, რომელსაც ბოლო წლებია ვხედავთ, რომ შემოდგომაზე რაღაც სეზონური გაუფასურება ახასიათებს და ამ შემთხვევაში ჩვენ როდესაც ვეცნობით თქო ეკონომიკურ მაჩვენებლებს, წესით ის არ უნდა იყოს ასე უარყოფითად ასახული თქო როგორც არის. კოთლარი მე არ მახსენდება მხოლოდ შემოდგომა და შემდეგ უკვე ზამთარში დაწეული და ამოსულული ლარი. შემოდგომა დაწევა იწება. ხო, და მე უკვე მაქსიმუმს აფიქსირებ და მე გაზაფხულიდან ისევ. ეს სეზონურობა ჩვენი აზრით ნელა რაღაცნაირად ამოვარდეს და ამისთვის უფრო მეტი მუშაობაა, რა თქმა უნდა, საჭირო იმისთვის, რომ იგივე ბიზნესის წარმომადგენლებს, რომლებსაც აქვთ იმის მოლოდინი, ყველა ხო საუბრობდით ჩვენ, ხო, რომ აი არჩევნები მორჩება, გვესმოდა ეს საუბარი ხალხში, რომ და აი ხა გაიქცევა ლარის კურსი, როდესაც ეს განცდა არსებობს საზოგადოებაში, სამწუხაროდ ეს შემდეგ აისახება უკვე ბიზნესეს. დაგვაბრალე ხა ჩვენ. არა, რა თქმა უნდა, მე საზოგადოებას არ ვაბრალებ, მაგრამ ეკონომიკაში ძალიან დიდი წილი აქვს სწორედ ამ მოლოდინებს და მე ვფიქრობ ამ მოლოდინების შედეგია და საჭირო უფრო მეტად აქვს. მე ამას გვიმართლებენ ამ მოლოდინებს, რომ არ გაგვიმართლებენ. რო არ დავრჩეთ, მე იმედ გაცრუებული. დიახ, დიახ. გაუფასურებაც არის და გაუფასურებაც, უბრალოდ რაღაცა რეკორდები მოხსნა, ხო? ხო, რეკორდები უკვე უკლია. უკლია კიდე? კი, შარშან იყო რეკორდული წელი პრინციპში ისეთი. დოლარი. ამ წლის პირველი ნაწილი, ანუ იანვარ-თებერვალში იყო. ხო, არ დაასახელო ციფრი. არ თქვა ციფრიგული გაგვიწერა. რომ მოლოდინი არ გაჩნდეს. კარგი, ის მაინც შეიძლება განსაზღვროთ, რომ დასტაბილურდება ამ ნიშნულზე თუ კიდევ არის მოსალოდნელი ამაღლება. აი, ძალიან რთულია პროგნოზის გაკეთება, არც მე ძალიან ვერიდები და ურჩევ ყველას, რომ მოერიდო ზოგადად პროგნოზების გაკეთებას, თუმცა იქედან გამომდინარე, რომ ეკონომიკური ფაქტორები მნიშვნელოვანი თითქოს არ არის გაუფასურების, წესით ეს მოლოდინების ფაქტორი უნდა ამოიწუროს და მე იმედი მაქვს, რომ ყველაფერი მიგმულია მე ამ რა თქმა უნდა, ხო, ფასები ინფლაცია შემდეგ უკვე ყველაფერი ერთმანეთზეა მიგმული, გეთანხმებით. საახაცოდ ყველა და ეს განაპირობებს ხო შეიძლება ნენელა რომ გადავიდე ჩვენს ძირითად თემაზე, იმას რომ სამწუხაროდ ჩვენთან ჯერჯერობით ლარს არენდობიან ისე როგორც დაზოგვის ძირითად საშუალებას, უფრო პოპულარულია თქვა უცხოურ ვალუტაში დაზოგვა და ამ მიმართულებითაც საჭიროა რა თქმა უნდა მუშაობა ის რომ ლარის მიმართ მეტი ნდობა იყოს და ეს პირველ რიგში შესაძლებელია მოხდეს თქვა ინფლაციის რაღაცა ზომიერი რა ვთქვათ ის რომ ინფლაცია იყოს რომ გამოვაცხადებთ დაახლოებით ასეთი იყოს მთელი წლის განმავლობაში. თუ ვიტყვით რომ შეიძლება ხელოვნურად შენარჩუნება ასე ვთქვათ. ბევრი ბერკეტი არსებობს რა თქმა უნდა იმისი რომ ინფლაცია დავაფიქსიროთ რაღაცა კონკრეტულ მაჩვენებელზე, რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ფაქტორი მოქმედებს აქაც, თუმცა ეროვნულ ბანკს აქვს საშუალებები და ბერკეტები რომ ეს ინფლაცია რაღაცნაირად შევინარჩუნოს იმ მაჩვენებელზე, რასაც ვიტყვით. თუმცა აი ეს რომ ახლა რაღაცა უძრავი ქონების ყიდვა ასე შემდეგ უკვე ლარში არის სავალდებულო, ხომ გეთახმები? მეთახმები და ასევე ასე ვთქვათ ანაბრის განთავსება, რაზეც ისაუბრე ლარში უფრო მეტ პროცენტს გიდიცხოს როგორ ამას. ეს ახალისებაც არ ცვლის აი მონაცემებს. იცით რა, სხვათა შორის ეხლა მე არ მინდა პროცენტებით გადავღალო მაყურებელი, მაგრამ რეალურად ლარში დამზოგველთა რაოდენობა ნელ-ნელა იზრდება და ჩვენ იმედი გვაქვს რომ ეს ტენდენცია გაგრძელდება, ლარის მიმართ ნდობა გაიზრდება და
უფრო მეტი ადამიანი დაზოგავს ჩვენს ეროვნულ ვალუტაში ვიდრე დოლარში. და კარგსიზა მე ბაბატიენინა. იცით რა? მათი სარგებელი უფრო. ყველა ადამიანმა ის უნდა გათვალოს ინდივიდუალურად. ძალიან რთულია ვინმეს ურჩიოს ჩვენ რომ რამე კონკრეტულ ვალუტას ენდოს ან რამე კონკრეტულ აქციას ან ბიტკოინს ან ასე. თქვენ და კიდე უფრო რომ გადავიდეთ ჩვენი დღევანდელი ძირითადი თემისკენ, ხომ არ თვლის თქვენ რომ ბანკებისადმი უნდობლობა ცოტა კი არა და ზოგჯერ ძალიან მაღალი პროცენტები და ის პირობები, რომელსაც ბანკი თავაზობს მიანაბრეს, აი ესეთი ვითარება უბიძგებს ეკონომიურად არამდგრად ქვეყანაში მოსახლეობას, რომ მიმართოს აი იმ სხვა კომპანიებს. ხო, ისეთ საფინანსო მაქინაციებში ჩაერთოს, რომელზედაც დღეს გინდა რომ ვისაუბროთ. მე მინდა ვთქვა პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. მინდა ვთქვა რომ პირდაპირ შემოსავლიანობა და ზოგადად რასაც დაგვპირდებიან, პირდაპირ დამოკიდებულებაშია რისკებთან. არ არსებობს რომ შენ ფული დაბალ რისკში დააბანდო და შესაბამისად მიიღო მაღალი სარგებელი, ხომ? ბანკი როდესაც გეუბნება რომ გარანტირებულ 7%-ს გაძლევს, მისი ესე ვთქვათ, არმოცემის ალბათობა ძალიან დაბალია. მაშინ როდესაც იგივე ფინანსური პირამიდული კომპანიები იქნება თუ სხვა თაღლითური კომპანიები გაცილებით მაღალ რისკში, ესე ვთქვათ, იდებენ დეპოზიტზე თანხას და იმის დაბრუნების ალბათობა ძალიან დაბალია. ანუ შენ რეალურად კარგავ ძირს. როგორ აი დაღაცა უფრო ძალიან მარტივად აი დავდეთ $10,000 ხომ ბანკში და ბანკი გვეუბნება ვიცი 7%-ს გადაგიხდი ანუ სადღაც ყოველ წელიწადში მოგცემ ნუ $700 წლიურად $700 კი ბატონო და ამ დროს გვეუბნება რაღაც კომპანია რომ ვიცი იმე წლიურს მოგცემ 200-300%-ს ანუ პირდება $10,000-ის სანაცვლოდ $30,000 ხო დამერწმუნდეთ ერთ წელიწადში შენ იმ $10,000-ს დაკარგავ ერთის ხვი მომხიბლელია შენთვის $10,000 რატო დაკარგავ რატომ არის თქვენთვის ეს აშკარა და არ არის აშკარა და დამაჯერებელი იმ ადამიანებისთვის მე დამცხად საოცრად ეგრეთ წოდებული იმ ადამიანებისთვის ვინც ცხელი ხერფლი ხდება მის მომიანებს კარგი გაყიდვების მენეჯერები არიან სხვანაირად რომ ვთქვათ კარგად იტყუებიან კარგად ატყუებენ მომხმარებელს აპელირებენ რომ ესე რთულ ბიზნეს მოდელს უხატავენ თითქოს აი მე ვალუტებით ვაჭრობ რაღაც ფორექსზე მე ვაჭრობ რაღაც აქციებით და ასე შემდეგ და მაქსიმალურად ისე რთულად აჩვენებენ რომ ბუნდოვანია მისთვის რა გზებით მოახდენს რესურსის მიღებას. არ და საშუალო შემოსავლიანობა იგივე ფასიანი გაგალდები უცხოეთში ვაიღო ხომ? იგივე დოლარში და დაბალ რისკი, ანუ 5%-ზე მეტი რომ მიიღო ძალიან უნდა გაიმართო. იცით რატო ტყუდებით უმეტესად? იმიტომ რომ აი თქვათ სამი ადამიანიდან ერთი ყოველთვის ძალიან მოგებაში არის. აი ძალიან დიდი პირამიდაზე საუბრობს ხო ბაიკო ერთ-ერთი ფორმა არის ესეც ანუ ჩვენ დღეს გამოვაქვეყნეთ ჩვენმა ორგანიზაციამ საზოგადოება და ბანკებმა კვლევა საკმაოდ მოსულობითი კვლევა გამოგვივიდა ამ ბიზნესთან დაკავშირებით მოგეხსენებათ ბოლო ერთ წელიწადში პირამიდა ბიზნესი ბჭალებში რა თქმა უნდა ეს არის პირდაპირ თაღლითობა არაფერი კავშირი ამას ბიზნესთან არ აქვს ეს არის თხვილი ბოლო ერთ წელიწადში საქართველოში დაიკარგა დაახლოებით 100 მილიონი ლარი და ათასობით ადამიანი ანუ იმ კომპანიებში ადამიანებმა დაახლოებით მაგრამ აი კომპანია საქართველოს გაგიგია თალბათ ცნობილი სახეების რეკლამასაც უკეთებდნენ რომელმაც 91 მილიონი ლარი მიიჩვისა შეიძლება ითქვას და გაფლანგა იმ მოსახლეობის და დაახლოებით 3000-მდე ადამიანი არიან მხოლოდ კომპანია საქართველოს მიერ დაზარალებული იყო შემდეგ რაღაც MFX broker Georgia Eurocredit სხვა სხვა კომპანიები ეთინამდე 100 მილიონ ლარამდე დაიკარგა ერთ წელიწადში რაც ჩვენი ტიპის ქვეყნისთვის საკმაოდ დიდი თანხა და ამას ჭირდება ცოტა სხვანაირი მკაცრი ხელის კიდე. ანუ თავიდანვე ჩანაფიქში 100-ია, რომ რაღაც ეტაპზე ეს 100-ზე მოხდება და იქნება კოლაფსი და რაღაც ვადაში, ესე თქვა, რაღაც ეფექტები. პირამიდა, ანუ რატო ეწოდება? არის სხვადასხვა მოდელები, მაგრამ ძირითადად არის რომ ერთი ადამიანი რომ შეიტანს ფულს, მაგრამ რომ სარგებელი მიიღოს, ამისთვის ამ თაღლითმა უნდა მოიზიდოს სხვა ადამიანები, რა თქმა უნდა. ის უკვე თაღლითი გარი, ხო? ესე იგი, როგორც თქვა. ვინც ვისთანაც მიდიხარ, ის ცალსახა თაღლითია და მან იცის რომ კრიმინალს შადის. ეს ცალსახა ხადა, როდესაც გასკდება ეს სქემა, მას აუცილებლად დასჯერ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ხანდახან სკდება, როდესაც უკვე ათასობით ადამიანი ზარალდება. ამიტომ თავიდანვე უნდა შევზღუდოთ ჩვენს გავსი კომპანიები. ასეთი შეკითხვა მაქვს, ფინანსურ პირამიდებს რომელსაც ახლა საუბრობ და ზოგიერთი სახელიც არ დაასახელეთ, მაგრამ ყველა ვიცით, რაზეცაა საუბარი, მათ ხშირად აქვთ ძალიან გამართული საიტები ინტერნეტ სივრცეში, რაღაცა ისეთი, ხო, ისეთი ზურგი უმაგრებთ, რომ აი ეჭია შეგეპარ ინტერნეტში
გამოგივარდებს გაღიმებული ხალხი, რაღაცა კატალოგები, ყოფილები, წარმატებული ისინი რა ქვია, პირადი ისტორიები, შემოსავლები, შემოსავლები და რაც თავარია, კიდე პირადი ისტორიები ხო, როდესაც ეგერ რაღაცა და ბინა იყიდა, მანქანა იყიდა. კანონი არ არეგულირებს, აქვს უფლება პირამიდის წვერში მდგომს, თუ ძირში მდგომს, ვინც არის, რომ აი ესე ჩამოაყალიბოს ხშირად, რა თქმა უნდა, საზღვარგარეთ არის დაფუძნებული ეს კომპანიები და კანონი ზუსტად რეგულაციებთან დაკავშირებითაც ვისაუბრებ ჩვენ, მაგრამ პირველ რიგში აღნიშნოს, რომ როგორ ფუთავენ აი ამ თქვენ საუბრს. ეს არის აგრესიული სარეკლამო და მარკეტინგული კამპანია, რაც ახასიათებს. ეს ერთ-ერთი პირველი ნიშანია, რომ ამოვიცნოთ, რომ ეს არის ნამდვილად პირამიდა. ალბათ კი. ხო, ასევე ახასიათებს აი ეს მაღალი სარგებელი, რაც გივიმ უკვე თქვა, რომ გვთავაზობენ რაღაცა თვეში 10% წლიურად, შეიძლება 36% დოლარში, როცა ბაზარზე 4-5% ხო საშუალო ვადიან ანაბარზე, ბანკი გვაძლევს ამდენს, რომელიც მართლაც მოგვცემს. მაგრამ ეს ასტრონომიულ რიცხვებსაც ციფრებს გვთავაზობენ. ანუ პრინციპი აქ გვხსენის, შეგიძლია პრინციპი არის ქულები, პრინციპი არის თაღლითობა. აი თამაშოთ. აი თქვენ ხართ თქვათ აი ეს. ხო, მე თვა თაღლითი მე ვცდილობ, რომ მოვიზიდო, რაც შეიძლება მეტი ადამიანი. აი ხო მოიზიდეთ. ხო, მოვიზიდე ბაიკო. აი ბაიკო გიზის. მე შემოვიწადე თქვათ 5000 მოიზიდოს, შემდეგ კიდევ ორი ადამიანი. და ბაიკომ რაღაც ფინანსური. რა თქმა უნდა, თქვა ჩატო რაღაცა თანხა, ხო? მე არის ქსელურ მარკეტინგზე აგებულიც, რომ ვეუბნები, რომ აი კიდევ მოიყვანე ორი ადამიანი და ისინის როორს მოიყვანენ, ყოველას შემოსავალი მე თქვენ დაგჭირდებათ. ჩემ ვალდებულებაა, რომ მე მოვიყვანო თქვენ. არა, ვალდებულება არ არის, მაგრამ თქვენ რომ თანხას ჩადებთ, თუ გინდათ რომ მე ეიშოვოთ ფული, უნდა მოიყვანოთ. მე და ციკაც უნდა ჩაგვეთრიო. და ძირითა შინაურებზე აქვს. მე მაგალითად უკვე ეჭვმიჭდება, რა თქმა მოვიყვანო მე. ხო, ძალიან კარგია თქვენ ეჭვგიშდება, კარგია თუ ჩვენი ტელემაყურებლების აბსოლუტურ უმრავლესობას ასეთი ეჭვი გაუჩნდება და ეჭვი შეხედავენ ისეთ კომპანიებს, რომლების გეუბნებია, რომ წელიწადში თქვენ 1000 დოლარს ჩადებთ და წლის ბოლოს გაგიორმაგდებათ ეს თანხა და მით უმეტეს როდესაც გეუბნებია, რომ აი ახლობლები მოგვიყვანეთ და თქვენ როდესაც იმათ მოიყვანთ აქედან წილი შეხვდებათ და რაღაცა თულ ბიზნეს მოდელებს თვითონ გიხატავენ, მაგრამ საბოლოო ჯამში რეალურად ეს არის აღმოჩნდება. აი რაღაც დოკუმენტაცია არსებობს, რომლის გარანტია თუ რაღაც, აი რომ მე მივიტანე ეს თანხა მაგალითად აქ და სანამ კიდე ორს მოვიყოლებ, თუ როგორც არის ეს დანარჩენი პრინციპი, რომ მე 50% ეს გადავიხადე და რაღაც დროს რომ რაღაცა გავასაჩივრო და მოვიქხოვო. ესე შევხედო, დოკუმენტაცია რა არის? ეს ფურცელზე დაწერილი რაღაც ვალდებულება, რეალობაში რა გააჩნია იმ კომპანიას, ვის საფუძველზე უნდა გაცეს დოკუმენტაცია, ეს არ მოწმდება. რა, უძრავი კონება აქვს, სახლები აქვს, თქვა თუ რა აქტივირებია, ეს არ მოწმდება. ფურცელზე რა შეგვიძლია, რაც გინდა იმას დავწერთ, ხო? ფურცელზე დავწერთ, რომ გვაქვს ვალდებულება, რომ დაგიბრუნოთ, მაგრამ მათი მთავარი კოზირი, ესე ვთქვათ, არის რომ დროთა განმავლობაში იხდიან გარკვეულ თანხებს, ანუ 5000 რო ჩადებ, 1-6 თვე გადაგიხდიან და უფრო შენ თვალში ნდობას აიწევენ, რომ აიცი დაბრუნებლები არიან თანხი. და 6 თვეში მე თუ ამოვიღე ის 5000? 6 თვეში თუ პირველი ესე ვთქვათ, საწყის ეტაპზე თუ შეიძლება, მაშინ დიდი თქვენ გადაგი ალბათობით ამოიღეთ, მაგრამ ნუ სხვები ხარჯი ამოიღეთ. მაგრამ როგორც წესი ხობილიკით ამატებენ ადამიანები თანხებს. აჰა. ხო, და რეგულაციების ნაწილზე მინდა გადავიდეთ. ჩვენ კვლევაში ქონდა საუბარი იმაზე, რომ აუცილებლად ჭირდება, რა თქმა უნდა, რომ აი კანონი და დოკუმენტაცია ვკითხულობთ, ხო, რომ როგორ შეიძლება სახელმწიფო არ იცავდეს თავის მოქალაქეს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ადამიანმა თავის თავი უნდა დაიცვას ამ შემთხვევაში, ადამიანი ფინანსურად განათლებული უნდა იცოდეს, რომ ასეთი შეთავაზებები არის სახიფათო და სხვადასხვა მარკეტინგულ შეფუთვებზე არ უნდა წამოეგოს და სწრაფი და უფასო ფული არ არსებობს დედამიწაზე. აი ამას უნდა მიხვდეს აუცილებლად და მეორე არის უკვე სახელმწიფო რას მიკეთებს მე როგორც მოქალაქეს როგორ მიცავს. იმიტომ რომ განვითარებული ქვეყნების სახელმწიფოება დაიწყეს. კი ბატონო, მაგალითად ბრიტანეთში, კანადაში მაგალითად საერთოდ კრიმინალიზებულია. ზუსტად, დიახ. ასეთი ტიპის საქმიანობა პირდაპირ ითვლება კრიმინალად. ჩვენ ვფიქრობთ და ჩვენი ერთ-ერთი რეკომენდაცია დღეს გამოქვეყნებულ კვლევაში წაისახა ის, რომ სახელმწიფომ უნდა ჩათვალოს ეს კრიმინალად და ასეთი ტიპის კომპანიების წარმომადგენლები თავიანვე დასაჯოს. ეს იქნება მომავალში პრევენცია იმისთვის, რომ სხვა თაღლითებს არ გაუშვეს სურვილი, რომ კიდევ მოგატყუონ და კიდევ თქვენი ფული მიითვისონ, იმიტომ რომ ამის ბოლო აუცილებლად არის ჩამოშლა. მაგალითად, ამერიკის შეერთებულ შტატებში იყო ცნობილი სქემა მედოფის, ეს ადამიანი, კი ბატონო, ანაზაკის დამფუძნებელი, ჰოლივუდის რაღაცა, კი ბატონო, მილიარდობით დოლარი მიითვის
ამ ადამიანმა დღეს ციხეში 150 წლიანი ციხე აქვს მიჭილი და ცხოვრების ბოლომდე იქ მოუწევს ამ დღეების გატარება. მან 20 წლის განმავლობაში ამერიკის შეერთებულ შტატებში მოახერხა ის, რომ არა მხოლოდ ჩვეულებრივი ადამიანები, მთელი კომპანიების, HSBC ბანკის და ძალიან დიდი ბანკების და საინვესტიციო ფონდების თანხები მიიტვისა. ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს ახლა 100 მილიონ ლარზე საუბრობ, მაგრამ ჩვენთვის ეს 100 მილიონი ლარი არ არის პატარა თანხა. ადამიანები, რომლებიც სამწუხაროდ ვერ ზოგავენ, თქვა, უნდათ რომ აი ბანკში კი შეიტანენ, მაგრამ დაბალი სარგებელია. უნდა განვითარდეს სხვა დაზოგვის ფორმებიც, ალბათ უფრო მეტი საშუალება უნდა მიეცეთ ადამიანებს, რომ დაზოგონ და ასეთი ტიპის თაღლითობას რეგულირება არ ჭირდება. თაღლითობას ჭირდება ციხე, ჩემი აზრით. არის შანსი, რომ აი მაინც, რადგან მოსახლეობის გარკვეული ნაწილი არის ამას ჩაბმული, ასეა საქართველოს 3000 ადამიანი დაზარალებულია, თუნდაც 100 მილიონი ლარია დაკარგული, ეს რაც ვიცით და რაც არ ვიცით, ალბათ 10ჯერ მეტი იქნება უკან ჩაბმული. ხო და როდის გასკდება, ესეც არ ვიცით. ჩვენ ვერ ვლოდებით, რომ ახლ მომავალში გაიზრდება კიდე ესეთ კომპანიების რისკი. თან ბევრის წინამდე საქმე არც ააჯერ აღძრული, ელოდებიან თითქოს იმედი აქვს, ვინც დააბანდა, რომ აი ვაცადოთ, ჯერ არ დავაჭერინოთ, იქნებ დაგვიბრუნოს და ასე შემდეგ. და ამ ჯაჭვის გაწყვეტის, ასე ვთქვათ, რაღაც ეტაპზე, თუნდაც სასარგებლო ფაზაში გადასულ ეტაპზე და ესოთ გამოთიშვა აქედან, რამდენად შეუძლია თითოეულ ადამიანს, რომ როგორც წესი ადამიანი აზარტის და სისუსტის ის არის, როგორც წესი არ გაძლევენ უკვე ფულს, გადავადება ხდება. გადავადება შეიძლება გითხრან, რომ იცი, ერთწლიანი კონტრაქტი გვაქვს და ერთი წლის მერე მოდი მოგცემ. ანუ კონტრაქტი არსებობს. ფულის კი, რაღაც კონტრაქტს ადემარ, კონტრაქტი არა, უბრალოდ ფურცელზე წერენ, რაც უნდათ იმას. და იმის უკან არაფერი არ დგას რეალურად. და აი ესე ვთქვა, დროს წელავენ, რაც შეიძლება გვიან გამოგატანონ, იმიტომ რომ ფულს თუ გამოიტან, ჩათვალეთ, რომ ის схემა მალე ჩამოიშლება. თუმცა ერთის მხრივ კარგია, რომ მალე ჩამოიშალოს, იმიტომ რომ ნაკლები დაზარალდება. ისეთ რა, ორი ფაქტორი, ადამიანური ფაქტორი და ქვეყნის ეკონომიკური ვითარება. ეს ორი რამ არის, რაც ხელს უწყობს, ხო, ადამიანების ჩართვას ასეთ ფინანსურ პირამიდებში. ვერ ხედავ, აი ხა დაჟინებული ახსნა განმარტებით შეიძლება რაღაცა ნაწილი მოიგოს გონს პირდაპირ ვიტყვი, მაგრამ რაღაცა ნაწილისთვის ეს მაინც მიუღებელი იყოს. ამიტომ გონია, რომ კანონით უნდა რეგულირდებოდეს და ამიტომ, როდესაც ნახევარი მსოფლიო აღიარებს კრიმინალებად, თაღლითებად, რი ქვეყნებში აკრძალულია, რი ქვეყნებში უზარმაზარი სასამართლო პროცესებია განვითარებული, ჩვენი სახელმწიფო, მე მგონი, დროულად უნდა თაროდეს ფაქტი არსებობს უკვე ამის ჩამოშლილი. აი ახლანდელი ფაქტი 90-იან წლებში რა მოხდა საქართველოში? რამდენი ბანკი გაიქცა? კი ბატონო. ამ მაგალითების მერე კიდევ შეიძლება ვენდოთ ესეთი ტიპის მაღალრისკიან კომპანიებს. თუმცა ნუ სახეზია, რომ არიან დაზარალებულები, ესე იგი არსებობს ხდობა. ამიტომ სახელმწიფოს მხრიდან იმაზე ზრუნვა, რომ ფინანსური განათლება მაღალ დონეზე იყოს, რა თქმა უნდა აუცილებელია, მაგრამ ასევე სახელმწიფო უნდა ჩაერიოს, რომ კრიმინალიზებული სქემა სათავეშივე უნდა აღმოფხვრას. რამდენად რეალურია, რომ გაითვალისწინოს თქვენი ასე ვთქვათ რეკომენდაცია? ამ ეტაპზე ჩვენი ინფორმაციით პარლამენტში უკვე შესულია გარკვეული კანონპროექტი, რომელიც ეროვნულ ბანკთან ერთად თავმოყრამ შემუშავა, სადაც არ ვიცით ზუსტად არის თუ არა გათვალისწინებული ეს კრიმინალიზების მომენტი, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ იქნება. ყოველ შემთხვევაში საუბარია რაღაცა კაცრ რეგულაციებზე, რომელიც რეალურად შეზღუდავს ამ კომპანიების საქმიანობას. ძალიან მნიშვნელოვანია არასამთავრობო ორგანიზაციების როლი, ჩვენს ჩავერთვებით, და ძალიან მნიშვნელოვანია მედიის როლი. თქვენ დღეს, როდესაც საუბრობთ ამ თემაზე, ძალიან ბევრ ადამიანს შეიძლება მართლაც გაუნათლეს გონება, მიხვდეს, რომ ეს არის რეალური საფრთხე და მედიის როლი ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია და დიდი მადლობა, რომ ასეთ თემებს უთმობთ ყურადღებას, რადგან მართლაც ამ გაჭირებულ ქვეყანაში, სადაც ხალხმა სესხი აიღო, რომ ასეთ კომპანიებში შეეტანა, ბინები გაყიდეს და შეიტანეს და ძალიან ბევრი დაზარალდა და აი ამ ადამიანებს სამწუხაროდ დღეს სახელმწიფო პასუხს ვერ სცემს. რა ეშველებათ მათ? კი, ვიღაცა დაიჭირეს თაღლითი და ის ციხეშია, მაგრამ ამ ადამიანებს რა ეშველებათ? რადგან ამ კომპანიას, როგორც გივიმოც აღნიშნა, უკან არაფერი არ მოყვება, არანაირი აქტივი არ აქვს, არანაირი მიწა, ვქოთ რაღაცა ფასიან ქაღალდებში, რეალურად ფასიან ქაღალდებში დაბადებული. ფული უკვე დახარჯული აქვს. რა თქმა უნდა, ეს ფული თავიდანვე იხარჯება. ეს თავიდანვე ისე არის აგებული, რომ ადრე თუ გვიან აუცილებლად ჩამოიშლება და იშლება მაშინ, როგორც კი პირველ ადამიანს ფულს ვეღარ მისცემს. შემდეგ შიში უჩნდება ყველას, რომ ვაიმე, ჩემი ფული მოდი მალე მოვიტანო, ყველა მიდის ერთად და რა თქმა უნდა ასეთი კომპანიები ასეთ ზეწოლას ვერ გაუძლებს. რა შეიძლება ალტერნატივას შევთავაზოთ ადამიანებს, იმიტომ რომ არის ამის მოთხოვნილება.
ხო, აი იგივე თქვა საპენსიო რეფორმა, რა ვიცი, მე მგონი დამეთახება, ერთ-ერთი გზა შეიძლება იყოს. ხო, მე არ დაგეთახმები საპენსიო რეფორმა. არა, რეფორმა მის ავტონომიაზე ჩვენ არ საუბრობთ, საპენსიო ფონდები არის თქვა დაზოგვის ერთ-ერთი საშუალება, ჩვენ არ საუბრობთ იმ სახით რეფორმაზე, რა სახით თქვა ახლა არის შემოტანილი, ანუ კარგია ცუდი, ამაზე არ საუბრობთ, ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ერთ-ერთი სახე შეიძლება იყოს კაპიტალის ბაზრის განვითარება მაგალითად. სადაც ადამიანები შეიძლება თქვა ობლიგაციებს ფასიან ქაღალდებს, მაგრამ მათი მართაც რა თქმა უნდა გარკვეული ნდობა უნდა არსებობს. ობლიგაციები არ გაქვს დაკარგული. დაფასურებული ფასიანი ქაღალდები. ყველაფერი გვაქვს დაკარგული საბჭოთა კავშირის და 90-იანი წლების განმავლობაში. ლამაზი კი იყო ეს ობლიგაციები, მეც კი. ზუსტად იგივე გზები მაგალი რაც ახახოთ. მაინც აი ეს ნიშნები, რომლითაც უნდა ამოვიცნოთ, რომ არ არის ეს ის ადგილი, სადაც მოხდით და სადაც სარგებლოს მივიღებთ რეალურად და შევირგებთ ამ სარგებლოს. აი ეს რაღაცა, არ ვიცი, პირველ რიგში კრიკები, რომელიც ნამოვიცნა. უნდა ვთქვათ, ის დაპირებები, რაზეც საუბრობენ, ხშირად ბაზარზე არსებულ ესე ვთქვათ, საპროცენტო განაკვეთებზე 10-ჯერ მაღალი საპროცენტო განაკვეთები აქვს და ეს არის პირველი ნიშანი. საიდან მოაქვს ფაზე 100%-იანი სარგებელი, როცა ვერ გასესხებენ იმ თანხას 15%-ში, ხო? ანუ პირველი არის საპროცენტო განაკვეთი. შემდეგ აგრესიული მარკეტინგული კამპანია, ანუ ვის იყენებენ აღნიშნული პროდუქტის რეკლამირება. მაგალითად, რამდენად ანუ შეიძლება იყოს აგრესიული სახეები, ესე სახში დარეკვა, რომ დააბანდე და ასე შე ახლობლების მოგზავნა, ესე ვთქვათ, ანუ რომ ჩაქრთონ ამ სქემაში, შენთვის ნდობით აღჭურვილი პირები, რატო უნდა ცნობილი სახეები, იმიტომ რომ შენ გონია, რომ ნდობით უნდა აღიჭურო იმ ადამიანების რეკლამირებაში. შეიძლება კიდე ცნობილი სახეები, ესე ვთქვათ, არ აქვს წარმოადგენა ის რეკლამას. ხო, ეგ მეკითხები, ხო? ეს არის ერთ-ერთი ფორმა. კიდევ სხვადასხვა არის და ერთ-ერთი არის, მაგრამ არ გულისხმობს, რომ ცნობილი სახეები თუ რამე საკავშირო ფერიც გავსი ის არის ის რო ჩვენ შეიძლება ამ ჭიქის რეკლამას გავაკეთოთ, მაგრამ ეს ხო ანიშნავს, რომ ეს ჭიქა ძალიან კარგია, ხო? ეს არის ჩვენი ეს ჭიქა კარგია, ხო? არა, ბატონო, კარგია უბრალოდ, ნუ ხო, და ერთ-ერთი სახე სწორედ არის ის, როდესაც ასეთ კომპანია, როდესაც ვალდებულებებს ვერ აა თქვა ვერ ისტუმრებს, უფრო აგრესიული სარეკლამო კამპანია იწყება, უფრო ხო, რაღაცა Facebook-ზე შეიძლება რეკლამები შეხვდეს, ტელევიზორში რეკლამები, რომ აი ბილბორდები გაშეს, რომ მოდი, ეს არის რეკლამასო წავწუდა, მოდი სიმართლე რო მე გავს რეკლამას კერა პირადად, მე ერთ-ერთ დიცავაჭრო ცენტრში მოვიდა ჩემთან ადამიანი, ძალიან ენერგიული, ძალიან აგრესიული და ძალიან მოკლე და ჩხარჩხარა მიხსნა ეს ყველაფერი, მე რო არ მქონოდა ინფორმაცია. შეიძლება გავგმულიყავი ამაში. ამიტომ არის მნიშვნელოვანი. ძალიან ჩხარჩხარა ხოლმე დავამთავროთ, ნინო, გამოიწვა ჩვენი საეთერო. დიდი მადლობა ჩვენს თამაშს, რომ გაგვანათლეს ამ მიმართულებით. დავიცვათ თავი, ვიცოდეთ უფრო მეტი ჩვენი ფინანსების შესახებ. ხვალ ძალიან საინტერესო თემებია, ჩვენი ჯანმრთელობა დავიცვათ. ყველაზე.